მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო 78 კარის დასტა ასეთ თემაზე ვინმემ შესაძლოა წაგართვათ თუ თქვენ დაგრჩებათ ერთი წამით ჩამოყალიბდე ესე იგი ნახეთ შეიძლება ვინმემ წაგართვათ კონკრეტული პიროვნება თუ თქვენ დაგრჩებათ ტაროს გაშლა სამკუთხედზე აბა ვნახოთ კარგით რამდენად შესაძლებელია რომ ეს პიროვნება შენარჩუნდეს თქვენს გვერდით აი ესე ეს უფრო ჩამოყალიბებული სათაურია რამდენად არის შესაძლებელი რამდენად არის პერსპექტივა რომ ეს პიროვნება შენარჩუნდეს შეგინარჩუნდეთ ნახოთ როცა არსებობს მესამე პიროვნებაც აბა შევხედოთ ერთი ნახოთ და რო გაიშლება სქემის მიხედვით ექსპოზიციად პირველი თქვენ ორნი მეორე მისი ფიქრები თქვენსკენ ან მისკენ მისი ფიქრები თქვენსკენ ან მისკენ მესამე თქვენი მნიშვნელობა და მისი მნიშვნელობა მისთვის გესმით მესამე რამდენად მნიშვნელობას განიჭებთ თქვენ და მას რომელი უფრო მნიშვნელოვანი ხართ მისთვის მესამე არის აი აქ დავდოთ რამდენად უფრო მნიშვნელოვანი ხართ თქვენ ან ის ნახოთ თქვენ და ის მეოთხე გულწრფელობა თქვენთან და მასთან რომელთან უფრო გულწრფელია თქვენთან თუ მასთან აბა ნახოთ ერთი რამდენად გულწრფელია თქვენთან თუ მასთან და მეხუთე გაძლება უთქვენოთ უფრო შეუძლია გაძლოს თუ უმისოთ აბა ნახოთ უთქვენოთ უფრო შეუძლია რომ გაძლოს თუ მის გარეშე აი ესე და მეექვსე დაგვრჩა ეს არის დასკვნა პერსპექტივა ურთიერთობა თქვენთან დარჩება თუ მასთან აი ეს თქვენ ორნი როგორ ჩანხართ აბა ნახოთ ერთი შევხედოთ თქვენ ორნი ძალიან კარგად ჩანხართ ექვსიანის პედაგლები ამოვიდა ექვსიანის მონეტები აქ ჩანს ღვთის მადლი შეიძლება ითქვას სამყაროს უხარია თქვენი ერთად ყოფნა აქ მხოლოდ ამას ვიტყოდი რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ საჩუქარი ერთმანეთს აბედნიერებთ სულიერად ფიზიკურად მორალურად ყველანაირად ყველა დონეზე ფინანსურადაც მაგრამ ფინანსურად ნუ თქვენ იმდენად არ გჭირდებათ რამდენად ძალიან გიყვართ თქვენ არ გაინტერესებთ მისი ფინანსური სხვათაშორის არც იმას ძალიან გულით და სულით არის თქვენთან აქ ჩანს ეს ექვსიანის მონეტების არის ღვთის მადლი ნამდვილი მეორე მისი ფიქრები თქვენსკენ ან მისკენ აბა შევხედოთ ერთი თქვენსკენ აქვს მისი მას ფიქრები თუ მისკენ თქვენთან დაკავშირებით რაღაც სულიერ ტკივილს განიცდის და მასთან დაკავშირებით კი მასთან გაფუჭებულია ურთიერთობა ვფიქრობ რომ ის გადის მისი ცხოვრებიდან მაგრამ რაც შეეხება თქვენთან ცოტა არ იყოს ეხლა ამ ეტაპზე დაძაბული აქ სიტუაცია და განიცდის განცდებშია მესამე თქვენი მნიშვნელობა და მისი მნიშვნელობა მისთვის არა ერთი ცოტა თქვენი ხო რა მნიშვნელობას განიჭებთ თქვენ და რა მნიშვნელობას ანიჭებს მას რომელი უფრო მნიშვნელოვანი ხართ მისთვის თქვენ და ის მინდა გითხრათ რომ ის ძალიან ანერვიულებს ის შეიძლება აქ იყოს მეუღლე შეიძლება აქ იყოს ყოფილი საყვარელი მოკლედ ის ვისთანაც არის ძალიან ამძიმებს მორალურად გრძნობები საერთოდ არ აქვს მასთან და თქვენთან კი თქვენთან სურს მას ურთიერთობა მაგრამ ვინაიდან ხელი შემშრელი ფაქტორები აქ და არ ვიცი ჯერ რა არის ამიტომ ეს ურთიერთობა დღეს ჩანს თითქოს წარსულზე ვსაუბრობთ რაღაცა დაპაუზებას აქვს ადგილი უკან დახევას აქვს ადგილი მაგრამ ეს უკან დახევა არის ძალიან მტკივნეული მისთვის ფაქტიურად ამ უკან დახევამ ეს ადამიანი ცუდად გახადა ავატარი შეიძლება იყოს ის უთქვენოდ არის ავად მეოთხე
გულწრფელობა. თქვენთან უფრო გულწრფელია თუ მასთან? ნახოთ. თქვენთან უფრო გულწრფელია თუ მასთან? თქვენთან აკავშირებს აი დემონური ურთიერთობა, მიჯაჭვულობა, დიდი სიყვარული. Მასთან უფრო, როგორ გითხრათ, ანგარება კი არა და აი მას უფრო რაღაც გასაღები აქვს მორგებული აი ამ პიროვნებაზე და ჩაჭერილი ყავს. ჩაჭერილი ყავს ეს პიროვნება. Როი თქვენ თავის უპირატესობას გრძნობს ამ ურთიერთობაში, მე მგონი რომ ეს არის მეუღლე. ეს არის მეუღლე, მე ესე ვფიქრობ. მეხუთე, გაძლება. რამდენად უფრო ძლებს უთქვენად თუ უმის ისა მის გარეშე გაძლება. აბა შევხედოთ ერთი როგორ შეუძლია გაძლება უთქვენოთ ან მის გარეშე. მის გარეშე. მის გარეშე რა მასთან არის, მასთან ცხოვრობს. აი ნახეთ, თანაცხოვრებაშია მასთან. ამოვიდა ოჯახი. მასთან არის თანაცხოვრებაში და თქვენ ძალიან უჭირს უთქვენოთ. ძალიან მოშხამული აქვს ხასიათი უთქვენოთ. ძალიან. შეიძლება იყოს არაფერი არ უხარია. დასკვნა, პერსპექტივა ურთიერთობაზე. თქვენთან დარჩება თუ მასთან? ნახოთ აბა. რაც არ უნდა იყოს, ჩემო კარგებო, უნდა მიიღოთ ეს პასუხი. რატომ იცით? Ну გაასერიოზულებთ. რაც იქნება, იქნება. მაინც თქვენზეა დამოკიდებული ეს თქვენი ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება ეს. თქვენ ხო იცით არა? თქვენზეა და მასზე დამოკიდებული. აქ ტარო კი არ მართავს თქვენს ბედს, არამედ ჩვენ თვითონ ვმართავთ ჩვენს ბედს. ჩვენ უბრალოდ ჩათვალეთ, რომ ეს ვერთობით ახლა. თორე ყველაფერზე პასუხი გაქვთ თქვენ. ყველაფერზე აბსოლუტურად ის ერთგულია, უყვარხართ, არ უყვარხართ, თუ რას დააპირებს. ყველაფერი უკვე იცით თქვენ. უბრალოდ ტაროს უყურებთ, იმიტომ რომ რაღაცა დაადასტუროთ, ასე ვთქვათ. დასკვნა, პერსპექტივა, ურთიერთობა. პერსპექტივა. აქ ეს პიროვნება იმყოფება მის ზეგავლენის ქვეშ. დამორჩილებული ყავს ამ ქალბატონს თქვენი პარტნიორი. დამორჩილებული. Ну, რაღაცა პასუხისგებლობები აქ ისრი ალბათ, ну, ოჯახური და ვერ გადის მისგან. ეს ძალიან ხშირია ესეთი სიტუაცია, ძალიან. მამაკაცებს უჭირთ ოჯახის დაנגრევა. საყვარელი ქალის გამო, ასე ვთქვათ. თუნდაც ამ საყვარელ ქალთან ბედნიერად გრძნობდეს თავს. მაინც ოჯახი ურჩევნიათ, რატომ იცით? ოჯახში შვილები ყავთ, შვილიშვილები ყავთ. ცოლი, ну, ასე თუ ისე ცოლია რა. ცოლია, როგორც აი ოჯახით გას ამ ქალზე, ხო? და რა თქმა უნდა ურჩევნიათ ოჯახი ისევ და ისევ და ასეც უნდა იყოს. აქ ჩანს ესე იგი თქვენთან პერსპექტივა. თქვენთან პერსპექტივა ჩანს ასეთი ბედნიერი მხიარული, მაგრამ არა შორს ხედვით პერსპექტიული, ხო გესმით? დიდი ხნით პერსპექტიული არა. რამდენი ხანიც იქნება, იქნებით ერთად. Ну, აი ესე რაღაცა გააბედნიერებთ ერთმანეთს. არის პერსპექტივა. არის პერსპექტივა რომ თქვენ იყოთ ერთად და გააბედნიეროთ ერთმანეთი. აი ესეთი სიტუაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. ასეთი და მოდით ახლა დავსვათ 1-2 შეკითხვა კიდევ. შეკითხვები და თქვენ რამდენად გაწყობთ რომ იყოთ ერთად, აბა ნახოთ. თქვენ გსურთ გასერიოზულება ურთიერთობის, რა ცუდია რომ მე თქვენი არ მესმის, რა ცუდია, ეს არის საჯარო გაშლა. აი სულ ყოფილიყო პერსონალურად აროს გასვლა, მე ხო შეგეკითხებოდით. ვნახოთ აბა თქვენი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელება არ გაგრძელების, ნახოთ. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელებაზე, ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელებაზე. არის რა თქმა უნდა თქვენი სურვილია. თქვენ ამ პიროვნებას ამ პარტნიორს თვლით, როგორც თქვენს უკვე მეორე ნახევრად აღიარებთ გულში და სულში. თქვენ სხვა არავინ არ გაინტერესებთ. აი ესე ჩამხართ. და ვნახოთ აბა მას თუ სურს. მას თუ სურს ამ ურთიერთობის გასერიოზულება, ერთი ვნახოთ, შევეკითხოთ. მას თუ სურს. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შორის არის ძალიან დიდი მოწონება, ძალიან დიდი ურთიერთგაგება, ამ ურთიერთობას მაინც არ აქვს.
ისეთი ფრთები, რომ შორს გაფრინდეს, ხო გესმით? Არ აქვს. Ასე რომ მოწონება არის დიდი, მაგრამ სერიოზული არა. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, სრულიად ობიექტური, სრულიად შეულამაზებელი. Აი ესეთი იყო. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დასკრინეთ კი არა და დაალაიქეთ და მოიწონეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Კიდევ ვიმეორებ, რომ თქვენ პასუხი ჰქონდათ უკვე. Აი ამ ურთიერთობაზე, ვიზედაც ახლა რეზონირდა ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგა ეს ინფორმაცია, თქვენ ყველაფერზე გაქვთ პასუხი. Მე უცხო არაფერი არ მითქვამს. Უბრალოდ დავადასტურე თქვენი ეჭვები. Აი ეს იყო მეტი არაფერი. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თვეთვის გამშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. აი ეს. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.